მინდა ძალიან ჩემ მამიკოს რომ მოვეფერო. მე მაშინ დაბადებული არ ყოფილა, მამაჩემი ყოფილა ახალი სიძე. და გადაწყვიტა მამაჩემმა რაღაცა, რომ წასულიყო წისქვილში და წაეღო საფქვავი. ხო და ახლა გადაწყვიტა, მაგრამ რანაირად გადაწყვიტა? ეხლა ის ლამაზი პატარა ტომსიკა გამოუძებაც უკვე ვერ მეჩება, იმაში ჩაუყარა კოხტა სიმინდი და ასე მოკიდა მამაჩემმა ხელი და ავიდა, ეხლა მარტო ხო ვერ წავიდოდა. ბუკუკასთან წავიდა, ავიდა და ბუკუკა რა თქმა უნდა მოემზადა წისქვილისთვის, დიდი მეშოკით გაიდო მასე ზურგზე სიმინდი და ახლა როგორი ჩაწვილი ტელეგრეიკას უძახოდნენ, დაბამბული ის იყო, ის ეცვა თავზე რაღაცა ყაბალახი მოხვევა და ფეხზე ეცვა წუღები. ასევე იყო ჩემი მერიკო დეიდა იყო ახალი ნამშორებიერები, ნუ არ აყავდა ახალი გაჩენილი და იმისი ქმარი საწყალი თომა ვიძია, რომელსაც მე არ მოვწრები ვარ და არ ვიცი, მაგრამ ძალიან კარგი პიროვნება ყოფილა. ხო და აი ამ ორს თომას და იმას შეიკლა მამაჩემმა თურმე ხელში, რომ წავიდეთ და წავიდეთ დასაფქვავად და ამასაც გაატანეს ახლა თომას ერთი მეშოკი ისა სიმინდი დასაფქვავად და ასევე ბუკუკას ესეც ასეთი წვერგაუპარსავები ორივე და ასეთი იმითი ჩაცმულები წავიდნენ. მამაჩემი კი არის გამოცხეპილი და ისე კოხტად მიდის, რომ ისე გაირიდა ტალახში, რომ ერთს არაფერ ტალახს არ მოიწყებდა ფეხზე. ესე იგი წუღებით მიფლატუნობენ და მიდიან. პეწენიკა იმერელი იყო, პეწენიკა. ხო, მამაჩემი პეწენიკი კაცი იყო, კი ბატონო, მართალია. ასე რომ მივიდნენ იმაში, რა ქვია, წისქვილში მიიტანეს ეს საფქვავი და იქ აღმოჩნდა, რომ რიგში უნდა ყოფილიყვნენ და იქ უნდა მოეცადათ ის სანამდე დაიფხვებოდა და მამაჩემმა უთხრა, რომ აქვეო არისო, რა თქმა უნდა, ისა ყველა ვიცით, დედაჩემის ერთადერთი მამიდა ყავს გოგოლიებებო, არაჩვეულებრივი ჩემი გოგოლიებებო და ნიკოლოზ ბაბუ, რომელიც ძალიან რომ გვიყვარდა ჩვენ სამივე დამპალს, ვგიჟდებოდით იმას და იქ ავიდეთო გოგოლიესთან, რომ გაეხარდებაო მამაჩემს ვუთხრი და წავიდეთო. ახლა ესენი კი შეწუხებულან, ჩვენ რანაირად ვართო, აი ესეო სირცხვილია, რა უჭირსო კაცო და წაიყვანა მამაჩემმა მაინც. მივიდნენ თურმე გოგოლიებებოსთან, გოგოლიებებოს სტუმრები ყავს სახლში და გაშლილია ყურმარილი და რო დაინახა ესენი ორივე ეს თომა და ბუკუკა, რას გავხართ ბოჭო თქვენ სად გამოგაჩინოთ ამის ჩაცმულია, მაგრამ რაღაც იზამდა ახლა ხო? მიიყვანა, მიიწვიეს თავის ესენი რა ქვია ეს სტუმრები და ესენი დასვა თურმე ისეთ ადგილზე, სადაც არ გამოჩნდებოდა ეს წუღები და ესენი ისე ნაკლებად. მამაჩემი კარგად არის იმისა რა მშვენივრად ყველაფერი ისი და ეგეც კარგად იკეიფეს. ამ იმაში ბუხართან ახლოს იჯდა თურმე ბუკუკა და ეს თომა, აი ეს წუღები გაშრა ხო და მოუჭირა თურმე ბუკუკას, ამას თვითონ ყვებოდა ბუკუკა. ისე მომიჭირა რომ სული კინაღამ გამაძროვა, მაგრამ რას ვიზამდი? შევწუხდი ძალიან, მოკლედ ამისა და დღეში ჩაატარეს ახლა ამა და მამაჩემმა კარგად მოილყინა, კარგად გაატარა დრო და წამოვიდნენ. ახლა იფიქრეს, რომ იქ სიმინდი უკვე იქნებოდა დაფქვილი და აღარ დაჭირდებოდა დიდი დრო, მაგრამ რომ ჩავიდნენ იმაში წისქვილში ისევე არ იყო ჩვენ ამათი ისა დაფქვილი და მოუწიათ მოცდამ და მამაჩემი უცნაური იყო ყველაფერში და მოუფიქრებია მამაჩემს, რომ და ეუბნება ბუკუკა ბიძიას თურმე, რომ შენო ეხლაო აიღეო რამეო, რაღაცა ეს ნივთი მიცა თურმე, აი ესო დამალეო, სადაც გინდაო, როგორც გინდა ისე დამალე და მე სულზე. მივაგრებ მაგას და მასიო, რა ქვია, ნახავ იმას, რომ აუცილებლად. გავიდა მამაჩემი გარეთ და მამაჩემს ეფარა სულ ესა ქუდი ასე რა ქვია და იმას წინ რო არა კეპკიანი კეპკიანი ქუდი და იმას წინ აი ეს ასე იმ პერიოდში მოდაში იყო. ხო და აი იმის ნაპირი გაუშავებია ნახშირით სულ. და შევიდა ახლა ამას დავალული აქვს ეს ნივთი მუქუკას და ახლა ელოდება სულ ყველა რომ რას იდამს კაკო. შევიდა მამაჩემი მივიდა თურმე მუკუკასთან ახლოს და სახეზე უსვამს ამ იმას. ქუდს და არის ერთი და აქეთ წყდება ხალხი რომ მუკუკა რო ფიქრობს რომ მართლა მგონია მართლა სუმზე გებულა. მართლა ცნობს რომ სადამაკო ესო დავალულიო. აბა რა პირდაპირ სახესთან რომ მივიდა მაგრამ აქ ეს ხალხი ხო წყდება სიცილით. მუკუკას გონია რომ რო ვერ ნახავო ეძება და ვერ ნახავო კაკო, იმიტომ იცინიან და ამ დროს მუკუკა არის თურმე გამურული, გაშავებული იმისგან ნახშირისგან. მამაჩემ ახლა სულ რო იმასთან კარგად გამურა თურმე მუკუკა რა ვქნაო, ბოდიშიო, ვერ ვნახეო. ამოიღო თურმე აქედან ისა ყაბალახიდან, აუ აგე მქონდაო ესო და ვერ ნახეო, ხო მაინც ახლა ეს ხო მოხდა ეს ყველაფერი მუკუკა არის ეს გაშავებული, განახშირებული სულ და წამოვიდნენ ახლა დაიფქო ამათ საფხვავი და წამოვიდნენ. მამაჩემი თავისი წამოვიდა და მუკუკა აღარ ნათხოვი ყავდა ცოლი და ქეში შეუწვა თურმე ამ თბილ ქალს მაშინ ლოგინში და კიდევაც მოეფერა ალბათ და რა ვიცი მე და დილა არისო მამაჩემაც ხო. კიდევაც კი არა ამ თეთრ თორთოლა ქალსო მოვეფერეო. ასე იცოდა. მამინები რა დღეში არიან ახლა? იმას რა ქვია, დილა არის გათედაო მამაჩემა თქვა, არის ზემოდან ისეთი ამბავიო რომ ის რა ქვია, მერიკო და ფუცია და სონია კლავს იმასო. იმას მერიკო თომასო რომ როგორ მოგვჭერი თავი და იქ როგორ წახვედი ასეთი ჩასმული და ეს კი იყო თურმე საწყლად გაჩერებული ისა თომა და ახლა იქ მივედიო მუკუკასთან მამაჩემო და მუკუკა და თინა წამოვიდანი თურმე იმას მუკუკა ეუბნება თურმე რა ხარ ქალო შენ? გადადოს მურები. თინა შენ რა ხარ? გაჩავებული ორივე და ის მალიჩისპირი ხო აღარ ვარ. პავლეზის თურმე იქით ფეხთან და სად იყავით სუხელი? გოგოლიასთან ვიყავით საქე, უფ, მაგრად იქ. ამას ყვებოდა მუკუკა წლობის განმავლობაში და ვიხოცებოდით ჩვენ. ახლა გავიდა რამოდენიმე წელი და თუ სადმე იყო რამე იყო შეკრება და მუკუკა იყო, არ არსებობდა ეს ვინმეს რო არ ეთხოვა მუკუკასთვის და არ მოეყოლა და ყვებოდა ასე ერთი და იმას და ჩვენ ვხვდებოდით სიცილით. ახლა საცოდავე ბებიაჩემი გარდაიცვალა და 40 გვაქვს ზესტაფონში იმასქენით გადავიხადეთ 40 და მეორე დღე აი ნამცეცობას რო ვუძახით, მეორე დღე დედაჩემმა და მამაჩემმა მთელი სამეზობლოს მოუყარა თავი, გააცხელეს ყველაფერი, გაშალეს არაჩვეულებრივი პურმარილი და აქ არიან ახლა ისევე ჩამოსული ზოვრეთიდან, აი ესენი რა ქვია, მუკუკა თავისი ოჯახით, იაშა თავის ოჯახით და ფუცია და ესენი ხო ისედაც ზესტაფონში იყვნენ და ვართ ახლა სულ ყველა იქ თავშეკრებილი, მთელი ეს ჩვენი სამეზობლო, ნინოშვილის ქუჩა და ახლა ყვებიან მამაჩემი თამადა არ და ყვებიან და რას არ ყვებიან და კვდებიან სიცილით. საცოდავი თეოდორა ვის ახსოვს ისეთი ამბავია, ის რა ქვია, ერთი ერთმანეთს იმაშობიან, ეჯიბრებიან მოყოლაში და თხოვეს ახლა მუკუკას რომ მოყევიო ისო და ლომდარი იყო ახლა ის კიდე და ლომდარი ისეთი მაღვალაკი ეშმაკი იყო რომ. ისა ბუკუკაც რო დაიწყო მოყოლა, ბუკუკაცაც ისეთივე ქუდი ეხურა, რაც მამაჩემს ეხურა მაშინ იმ დროს, ისეთი იმ ფორმის ქუდი და ამაზე იმასაც ლონდარის გაუმურია ეს ბუკუკას ქუდი ძალიან მაგრად და ბუკუკა ხო ყვება ახლა ამას და მამაჩემი დგას და ცილის კვდება ციცილი თავის ნამოქმედარს რო უსვეს ახლა ბუკუკასგან და ასეო კაცო, ასე მიქნავ და მივიდა მამაჩემთან. ასე მისვა ეს თავი და ასე იმას მამაჩემი კვდება სიცილით. აქ დავწყდით სიცილით მართლა უყველა, იმიტომ რომ მამაჩემი არის გამურული ისე რომ აღარ ვარგა კაცი იმისაგან მეჭერა. მამაჩემიც კვდება სიცილით ისე რომ აღარ იცის რა ქნას, გაგიჟდა კაცი სიცილისგან და ძმა, დედაჩემი ხო ტრიალებს აღარ, დედაჩემი ერთ ადგილზე ვერასოდეს ვერ ჩერდებოდა. შემოვიდა. უფ, უფ, რა მოშენებული ხარ კაკო? ჩემმა უთხრა. მაშინ მივხვდა მამაჩემი რომ რაღაცა გაუკეთეს ლონდარიმ და ბუკუკამ და აი ესეთი გაუმეორა, გადაუხადა რამოდენიმე წლის შემდეგ იმას. აბა, მამაჩემს ბუკუკამ გადაუხადა სამაგიეროდ. აა, კაი იყო ძალიან მართლა. სახარებისო, ძალიან კარგი.